დღეს დიდი დღეა, შევიკრიბეთ რთველისთვის. Ამ პირობებიდან გამომდინარე, რაც დღეს ხდება თავსოფლიოს მასშტაბით, ჩვენთვის ეს არის ახალი გამოწვევა, ახალ რეალობაში ვართ და ვცდილობთ ყველაფერს ფეხი ავუწყოთ. თუნდაც რთველი, ამდენი ახალგაზრდა ერთათა ვართ, ვცდილობთ დისტანციის დაცვით და მით უმეტეს გართულებული სიტუაციიდან გამომდინარე, ყველაფერი ისე ჩავატაროთ, რომ არ დავიწყოთ ის ჩვენი ტრადიცია, არც დღევანდელ რეალობას ჩამორჩეთ, დავიცვათ მაქსიმალურად წესები, ბედნიერები ვიყოთ და ლაღები მაქსიმუმ რაც შეიძლება. იმდენად დიდი ტრადიცია და დიდი ხანი გრძელდება ეს ყველაფერი, რომ რა თქმა უნდა ამას ბავშვობიდანვე ასწავლიან ადამიანებს, რომ ამ დიდ ტრადიციაში მიიღონ მონაწილეობა, ჩაერთონ, მაქსიმალურად იყოს ახალგაზრდების ჩართულობა, იმიტომ რომ ეს არის ერთგვარი დიდი ბედნიერება, როცა ხარ დიდი ოჯახის ნაწილი, სადაც ეს ბედნიერად მიმდინარეობს რთველი, შემდეგ დაწურვა ყურძნის ღვინო, რომელიც საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ტრადიციის ნაწილია. რა თქმა უნდა, ყველა რთველი, რაც ამდე იყოს კახეთში, ყოველ წელს განსაკუთრებულია და ალბათ დამეთანხმება ყველა, რომ ანუ ზოგადად ხიარულება შემოაქვს და მუხტი შემოაქვს ყოველთვის, მაგრამ წელს შექმნილი მდგომარეობიდან გამომდინარე, მინდა რომ რაღაც მეტი ხალისი შემოვიტანო, თითქოს ხედავ რომ ადამიანებმა ძალიან ის მოიწკინეს და აი ეს არის ჩვენი მთავარი მიზანი. ველოდებით საკმაოდ დიდ მოსავალს და ჩვენი მეგობრები ქალაქიდან, თუნდაც აქ ჩვენი მეზობლები ყველა გვეხმარებიან და რა ვიცი, მედი გვაქვს რომ ყველაფერი ძალიან მაგრად დასრულდება. და რაც თავარია, გვიყვარს შემოდგომა და შემოდგომა ყოველთვის კახეთის დედოფალია, მე ესე მგონია და ესე ვფიქრობ. ხო, ანუ ჩვენ საერთოდ ყოველ წელს გვაქვს ხოლმე სხვადასხვანაირი ვარიაციები იმის თუ როგორ წარიმართება რთველი, მაგრამ წელს უკვე ცოტა გვინდოდა რომ ანუ ამ სიტუაციიდან გამომდინარე შემოდგომისთვის დამახასიათებელი შტრიხები შეგვეტანა და გავაკეთეთ ესეთი დეკორაციაც და აგერ უკვე წვადი წვება ვთქვათ და ძალიან ესეთი კარგი ადამიანები, ჩვენი მეგობრები, ახლობლები მზად არიან რომ დააკრიფონ ყურძენი და მოვიწიოთ მოსავალი ერთად. და რაც თავარია, ვიყოთ ყოველთვის მხნეთ, ჯამრთელად და ყველა შემოდგომა იქნება უეჭველად ლამაზი და უეჭველად დედოფალი იქნება ყველა შემოდგომა. ბოშენი სულთანა ყვება, სიცოცხლეს გავხარა თაულეველასა. სულში დასახლდით აი მისმერე, უსიყვარულს არა გაუნელებსა. ეგმათები ლურჯი გაუხუნარი, კავკასიონით სად მოსაუბარე. მომენატრება შენი დარდებით სავსე, მანუგაშებს და იმედით მავსებს. მომენატრება ექსით ბოშენი სულთან დაფვება, სიცოცხლე ხარ დამტერობის რისხვა. სულ შეუძახო შენმა ჭადარმა, დაგული ფარხა მალს ისევა ისხა. ეგმათები ლურჯი გაუხუნარი, კავკასიო მაჭრის დუღილო, ამადესიავეს როგორ გაუძე. გაგიბედა სისხლი ალათა შენთვის დაღვრილი. შენამას ურვილა მათამლია, შენზე ფიქრა მანა სევა დამა. შორსას ვლამ ხშირად გაყარამა, გულის თვალების ხედვამა.
ზედ მოდიან წერონი წარივად დაჯარის შარადა ვერანახე და თათივლებო სეველი ჩამამდი ჩემო გულს აღარ მოიგებ ჩემი სათქმელი ის არის ადამა გადედა თამკარავე ჩამოთო ზებიღო ჩახერგი ოციდან დოქში, დოკიდან ფიალაში, ლექსი. შენთან მეტა? არია. რა გადაიღო? ესო. აბა, უმარ არ დასაბა. და ჯახახა, და დაიქიდი, ეგრე. ორი ნამუსია, კაცება, გამბემ უნდა მოხდეს. ოკი.